Tbilisi's meria da Tbilisi's munitsipalitetebis sopel azvis da Duanis mosakhleobiskan vashls sheizenen protsesi dges daiqreba da randomime dghe gagzeldeba. Soled amformit daekhmarebian soflis mtskhovrebleb da dakhalakis mtavrobis tsarmomadgenlebi. Isini vashls imojakhisgan sheizenen vistvisats shetavazebuli fasi misagebi ikneba. Მე არ ვიცი, ეს დახმარება მაწყობს კი არა, რითი სათითაოდ როგორ გადაგიხავთ ყველას მადლობა. ეს ჩემი მოხმარება კი არა, ეს ქართველი ადამიანის მოხმარება. ეს საქართველოს რო ვახსოვ არ საქართველოს რო სადღაც რაღაც გაჭირებულ ხახსა ასეთ თანადგომას გვიწევთ. საოკუპაციო ზოლთან სოფელ ათში მეხმარებით მოსახლეობას ვაშლის მოსავლის აღებაში, რომელსაც ასევე შევისყიდით და ვაშლს, რომელსაც ჩვენ შევისყიდით, უმწეოთა სასადილოების ბენეფიციარებისთვის შევიძენთ და დავარიგებთ უმწეოთა სასადილოებში. საოკუპაციო ზოლში ყოფილი მოსახლეობა დღეს განიცდის ძალიან ძიმე ფსიქოლოგიურ და ემოციურ ზეგავლენას რუსული აგრესიის გამო. ამიტომ ის გადაწყვეტილება, რომელიც თბილისის მერია მიიღო, მიმაჩნია ძალიან ჰუმანურად, ძალიან სოლიდარულად, რომ ჩვენ დავეხმაროთ ამ ოჯახებსა ვაშლის ნაკრეფაში, რომელიც მათი შემოსავლის ერთ-ერთი ძირითადი წყაროა.